ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ ვსაუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Ეს ოთხ შაბათია პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. Მე ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. მართლმსაჯულების სახლის მართლმსაჯულების გამოწვევის თაობაზე შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე მესამე ეტაპის რეფორმირებისთვის საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებული საკანონმდებლო პაკეტი განიხილეს. შეხვედრა საქართველოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ესწრებოდა, რომელმაც გახსნა და კანონპროექტზე დაწვრილებით ისაუბრა. თუმცა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანმა ლევან მუსერძემ განაცხადა, რომ იუსტიციის სამინისტროს მიერ ინიცირებულ კანონპროექტს არ ეთანხმება, რა გახდა ამის მიზეზი. ამ და სხვა თემებზე ჩვენ დღეს სასაუბროთ მოვიწვიეთ სწორედ ლევან მუსერიძე, მსმენელს შეუძლია დარეკოს მურუსიძე, უკაცრავად მსმენელს შეუძლია დარეკოს ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88, 2-92-11-99, ან მოგწეროს შეკითხვა Facebook-ის გვერდზე კანონი რადიო იმედი. დიდი მადლობა ბატონ ლევან, რომ მობძანდით და სტუმრობთ ჩვენს გადაცემას. მოდი დავიწყოთ პირდაპირ საუბარი. თქვენ თქვით, რომ ინიცირებულ კანონპროექტს არ ეთანხმებით. რა კანონპროექტია, რა უნდა შეიცვალოს და კონკრეტულად რა არის თქვენთვის მიუ ყველი ამ კანონპროექტში? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მე მინდა დავაზუსტო, რომ მე მთლიან კანონპროექტის წინამდები ნამდვილად არავარ, იმიტომ არის იქ მთელი რიგი საკითხები, რომელსაც ვეთანხმები, შეიძლება მისი მიღება. ჩემი და ასევე სასამართლო სისტემაში ბევრი მოსამართლის უკმაყოფილება გამოიწვია ორმა ცვლილებამ. ეს პირველი ცვლილება ეხება იმას, რომ მოხდეს ვადაზე ადრე კანონით დანიშნული თავმჯდომარეების ერთდროული გადარჩევა და ინსპექტორის სადისციპლინო სამართალწარმოებაში ინსპექტორის ინსტიტუტის შემოტანა. და ასევე არის მთელი რიგი ცვლილებები, რომელიც ხორციელდება სადისციპლინო კანონმდებლობაში. ამ ორ ცვლილებაზე გვაქვს საუბარი. და ვფიქრობ, რომ ამასペ ვეცდები, რომ დეტალურად შევეხოთ თითოეული რასნიშნავს, და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი კარგი პოზიტიური ცვლილებები გახორციელდა აქამდე 2018 წლის არჩევნების შემდეგ. უნდა ვაღიაროთ, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება გადადგა მთელი რიგი დაბიჯები, რაც ხელი შეუწყო და დაიწყო პროცესი სასამართლოს გაძლიერების, მართლმსაჯულების გაძლიერების, მოსამართლის დამოუკიდებლობის, და ვფიქრობ, ეს ორი ცვლილება პირიქით ხელ შეუშლის აღნიშნულს და შესაბამისად ამ კარგ პოზიტიურ დაბიჯებს ან ბორბალს უკუბა დაატრიალებს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ დღეს სასამართლო არის უფრო მეტად დამოუკიდებელი, როგორც თქვენ ასევე ამ განცხადებაში ამ სხდომაზე თქვით, მაგრამ მაშინ ისმის კითხვა, თქვენ ამ თანამდებობაზე იყავით იმ დროსაც, როდესაც არ იყო დამოუკიდებელი სასამართლო, ხშირ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ხშირად გვსმენია ესეთი განცხადებები, რომ რატომ არ იყო აქტიური მაშინ ლევან მურუსიძე. ლევან მურუსიძე, რა შეიცვალა თქვენთვის ამ დამოუკიდებლობის უფრო მეტი ხარისხი მოგენიჭათ თუ აი რა შეიცვალა დღეს, რომ ასე ღიად საუბრობთ? ლევან მურუსიძეზე შეიცვალა ერთი, რომ ლევან მურუსიძე კონფერენციის, მოსამართლე კონფერენციის მიერ არჩეული იქნა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივნად და შესაბამისად მე მოვალედ და ვალდებულად ვთვლი თავს, რომ გავახმოვანო ის პოზიცია, რასაც ფიქრობენ მოსამართლეები. მაშინ ვიყავი მე რიგითი მოსამართლე, რომელიც ციხილავდა კონკრეტულ საქმეებს. სწორედ რიგით მოსამართლეებზე არის საუბარი, რომ ხშირ შემთხვევაში ასრულებდნენ პოლიტიკურ დაკვეთებს. თქვენ მუშაობდით ამ სისტემაში და რა შეგიძლია თქვათ, მიმდინარეობდა თქვენზე როგორც მოსამართლეზე ზეწოლა, თუ ეს იყო გახმაურებული, აჟიტირებული პოლიტიკური განცხადებები? მაშინ ამ საკითხს შევხედოთ გლობალურად. მე ვიძახი, რომ ადამიანი, რომელიც იმას იტყვის, რომ უცებ თქვათ ქვეყანა გაიღვიძებს და მას ეყოლება დაბუკი მე სასამართლო, ეს არის დილეტანტო. სასამართლო ჩამოყალიბება სჭირდება წლები და ამას სჭირდება ტრადიცია, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ საქართველოს არ ქონდა. მე როდესაც ვიწყებდი მუშაობას, იყო პერიოდი, როდესაც იყო მასიური კორუფცია სისტემაში, როდესაც არ არსებობდა არავითარი ინფრასტრუქტურული შენობები, არ ქონდა კომპიუტერი, მოსამართლებს არ ქონდათ ოთახები, კორუფცია იყო პროკურატურაში, კორუფცია იყო პოლიციაში. შესაბამისად შეუძლებელი იყო გადაპარაკა სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, როდესაც იყო განშემო სული კორუფცია. ეს ეტაპობრივად რაღაც პრობლემები გადაიჭრა, განსაკუთრებით ეს კორუფციას ეხება. რა თქმა უნდა, ის ხარისხი დამოუკიდებლობის არ იყო და შესაბამისად ხშირად სასამართლოს აკრიტიკებდნენ, თქვა საფუძვლიანად, მაგრამ ბევრი კრიტიკა ზოგჯერ ისეთი კრიტიკა იყო, რომელსაც სასამართლო არ იმსახურებდა და ალბათ ჩვენი შეცდომა ის იყო, რომ შესაბამისად ამაზე პასუხი უნდა გაგვეცა. და რაში მდგომარეობდა, რომ
კადოდებიც იყო ზოგიერთი ისეთი, რომ მოსავარდე საშუალებას არ აძლევდა, რომ რაღაც ის გადასწორება. ნაწილობრივ დაიწყო კადოდების გამოსწორება. შესაბამისად იყო რომ მოსავარდე ვალდებული იყო მიიღო კადოდილი გადაწყვეტილება. ეს კადოდილი გადაწყვეტილება საზოგადოება ფიქრობდა თლიადი შეკრება რომ იყო დაუშვა საჯელების. იყო ისეთი რაღაც რომ საზოგადოებაში იწოდა გაცდას რომ ადამიანი რომელიც ჩაიდეთ რაბოდები კურდობას საჯელები შემოდა იმდენად მძიმე რომ საზოგადოებაში არ ადეკვატური. თუმცა გაუქმეს შეკრებითობა და შემოიღეს უკან. შესაბამისად თლიადი კი საკითხები იყო არ მინდა მსმენელი გადავღალო რომ რაზეც სასამართლოს თავისი რა თქმა უნდა პრობლემები ქონდა. მაგრამ დაწმიან პრობლემის გამოწეული იყო კანონმდებლობით რომელიც არ იყო თქვენ მოსამართლის ბრალი. ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არის ეტაპი, პროცესი. შემდგომ მოხდა 2012 წლის არჩევნები. ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ მას სურს, რომ დაიწყოს, თქვა, გაძლიერდეს ეს სასამართლოს დამოუკიდებლობა. მეც მქონდა ბატონ ბიძინასთან, როდესაც ის პრემიერი იყო, შეხვედრა, აქ საუბარი იყო, რომ თქვა, მოსამართლეთა ხელფასების გაზრდა და მთელი რიგი საკითხები იყო, რომელიც გაძლიერდა. უბრალოდ დანიშნა მთელი რიგი საკითხები იყო, რომელზეც გამახვიდა ყურადღება და წარადგენდა სასამართლოს დამოუკიდებლობას და მინდა აღვნიშნო, რომ ბატონ ბიძინასაც დაკვირდა მაშინ. ნაცაჩი ასრულა და შესაბამისად დაიწყო ეს წინსვლა თქვა სასამართლოს დამოუკიდებლობის კი მაგრამ ესეც პროცესი არის ეს არ დამთავრდება ეხა ამას ჭირდება კიდევ დრო რამოდენიმე წელიწადი შეუქცევადი უნდა იყოს ეს აღნიშნული პროცესი რომ სასამართლო მივიდეს იმ დონემდე საქართველოს როგორიც არის თქვა დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და ზუსტად ვფიქრობ რომ ეს ორი კანონსაკანონმდებლო ცვლილება აი ამას შეუშლის ხელს აი ზუსტად ამაზე არის საუბარი და აი რაზე არის საუბარი ეხა რომ მინდა აუხსნათ ჩვენს ახალი დანიშნულია გვენეტაზე თანამდებობაზე ბატონ ლევან და უკვე იღებს ისეთ კანონს რომელიც თქვენ როგორც ამბობთ სასამართლოს სისტემის გაუმჯობესებას და გაჯანსაღებას შეუშლის ხელს ჯერზე კალბატონინო არიღებს ამ კანონს უბრალოდ კალბატონინოს ინიციატივა არის რომ ინსპექტორის შემოღება სავარაუდოდ ეს კანონი აღიხსნით რატო იუსტიციის სამინისტროს მიერ არის შემუშავებული და აღიხსნით რატომ არ ვეთანხმები და რას არ ვეთანხმები ესე იგი ვენეციის კომისია იძახის ესეთ რაღაცას რომ ესე იგი თავმჯდომარეები რომელიც არიან გარკვეული ვადით დანიშნულები და კანონიერად არ მოხდეს მათი ვადაზე ადრე თანამდებობიდან გათავისუფლება ვინაიდან ეს საფრთხეს შეუქმნის სტაბილურობას სტაბილობის განცდას და მართლმსაჯულებას ეს არ წააგებს ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია კოალიცია დამოკიდებული მართლმსაჯულებისათვის წერილიც აქვს მიღებული რომ ამას ეწინააღმდეგება არსებობს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება რომლითაც ითქვა რომ არ შეიძლება ბორძე ესეხება პირველი ახის ბორძე რომ ვადაზე ადრე წერილებს შეუწყდეთ აღნიშნული უფლებამოსილება პლუს ამას კალმატონინოს ინიციატივა რომ შემოღებული იყოს ინსპექტორის ინსტიტუტი რას ნიშნავს ეს ინსპექტორის ინსტიტუტი დღეს მოსამართლის დევნას ახორციელებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და ასევე ნათქვამია რომ ერთადერთი ორგანო რომელმაც უნდა განახორციელოს მოსამართლის დევნა ანუ დაიბაროს მოსამართლე რაღაც დარღვევის შემთხვევაში ჩამოართოს ახსნა განმარტება და გადაწყვიტოს მისი დისციპლინო პასუხისგებაში მიწების საკითხი გადაწყვიტავს საბჭოს დივიდის წინადადებით მთლიადად საბჭო ეხა შემოგვაქ ახალი ინსტიტუტი რომელიც იქნება ჩაულებრივ გარეშე პირი სასამართლო სისტემაში ვინც არ იქნება მოსამართლე მას ექნება უფლება დაიბაროს მოსამართლე და აწერინოს ახსნა განმარტება შეისწავლოს ის საკითხებიც კი რომელიც მოქალაქის საჩივარში არ არის მითითებული და გადაწყვიტოს მოსამართლის დისციპლინურ პასუხისგებაში მიწების საკითხი ანუ პოლიტიკური ინსტრუმენტი ეს იქნება ინსტრუმენტი ექნება ხელში აი მე რამინდა შეიძლება ეს არც ფიქრობდნენ არც თქვა არც ისეთი სამინისტრო ეს რაღაცა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ისე უნდა ისე მივიდივართ რომ არავის არ უნდა კეთილს დისერებაზე კი არ უნდა იყოს აქ საუბარი ჩავთვალოთ რომ ყველა კეთილს მაგრამ ობიექტურად ისეთი კანონები უნდა მივიღოთ რომ არავის არ ქონდეს საშუალება ბოროტად გამოიყოს რისკები უნდა შევავწიროთ. ხა სისტემაში რა ხდება და რა განცდა არის. ფიქრობენ რომ რეალურად კანონით ხდება თავჯდომარეების გვერდზე გაწევა და მოსუფთავება ამ მოედნის, რომ თქვა არასასრული თავჯდომარეების ჩამოცილება მოხდეს კანონით და არა ის ცვლილებების შეტანა, რაც სხვა ცვლილებებია გაპირებული, ანუ ამ კანონის მიღება ხდება თავჯდომარეების მოსაცილებლად და გააქტიურება მოხდება დისციპლინური ინსტიტუტის, რომ არასასრული მოსამართლების ჩამოცილებაც მოხდეს ველიდან. ეს შეიძლება ესე არ იყოს და არ ფიქრობდნენ ესე კანონის ავტორები, მაგრამ რახან ჩდება განცდა, რახან ჩდება განცდა სასამართლო სისტემაში, რახან ამაზე უარყოფ დასკვნა აქვს ვენეციის კომისიას. რახან ამაზე უარყოფითი დასკვნა აქვს ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც მოქმედებს საქართველოში. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არსებობს, რა საჭიროება არის აღნიშნული ცვლილების განხორციელების. აი ამაზე არის საუბარი. და ბატონ ლევან, იმ შემთხვევაში თუ ეს ინსპექტორის ფუნქცია სამსახური იქნება ამოქმედებული, თქვენ რა შეგიძლიათ დაუპირისპიროთ მათ, რა ამას გაძლევთ კანონმდებლობა? აი გამოიჭან და დადგენილება დაუშვათ მოსამართლესთან დაკავშირებით გამამტყუნებელი პირობითად.
am შემთხვევაში თქვენ არ ეთანხმებით ამ გადაწყვეტილებას, გააქვთ რაიმე ინსტრუმენტი, რომლითაც თქვენ გააპროტესტებთ, გაასაჩივრებთ ზემდგომ ინსტანციას მიმართავთ, რამე არსებობს მსგავსი? Თუ ეს არის ერთ პიროვნული გამოიტანა გადაწყვეტილება და მორჩა. Არა, რა თქმა უნდა, ანუ დღესაც ინსპექტორის როლს ფაქტიურად ვასრულებ მე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივანი. რომელმაცაც მაქვს უფლებამოსილებრივი მოსამართლესაც დავუძახო და გავაწერო ახსნა გამარტება და გადავწყვიტო თქვა პასუხისგებაში მიცემის საკითხი. თუმცა ერთპიროვნულად ველი. ერთპიროვნულად დავას კი ვიღებ, მაგრამ შემდგა მას ამტკიცებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო არჩევნების თანხმობით. ესე იქნება ინსპექტორით, მაგრამ თვითონ ინსპექტორის ინსტიტუტი, რომელიც არ არის არც კონფერენციის მიერ არჩეული, რეალურად საბჭო უნდა აირჩიოს. დაიბაროს მოსამართლე, ანუ პროკურორი შემოდის ფაქტიურად სისტემაში. თქვენ იცით, მეც კი რომ ვურეკავ მოსამართლეს და მეუბნები რაღაც გარკულ დარღვევებზე არის საუბარი და ახსნა გამარტება უნდა დავიწეროთ, ეს მორალურად ისეთი არ არის ძალიან სასიამოვნო და ძალიან ცუდი დელიკატური იყო ამ შემთხვევაში. ვინმე გარეშეც? არა, მიწევს საჩივრები არ და ზოგჯერ შესტავლის მიზნითაც გვიწევს დარეკვა, რომ შეიძლება დარღვევა არ იყოს, მაგრამ საქმის მასალების გაბოთხვა, ახსნა გამარტების ჩამორთება და ასე შემდეგ და ეს იმხელა უხერხულობას იწვევს, რომ რეალურად ეხა გარეშე პირის მოყვა. სწორედ მაგიტომ ხომ არ კეთდება, რომ შიდა სფეროდან არ იყოს ადამიანი და ობიექტური დამკვირვებელი იყოს, რომელიცაც უხერხულობის მომენტი არ ექნება, თუნდაც თქვენ მოსამართლეთ ბრძანდებათ და ამ სისტემაში დიდი ხანია რაც მუშაობთ. Dicno qela itsno qela. Magashi ari sakme. Ukherkholobis momenti inspektorshelva praktika gveuneba da ras. Tavidan rodesat sheikta justitsis uaglis sabjo mosamartle tsevrebi khon zalyan chota. Ya. Saertashosu praktikit da zogadat rodesats mosamartle tavqa kurti ertoba da rodesats agnishli samartavat ikvdeba justitsis uaglis sabjo dadgenilia rom mosamartlis bedi unda gadatsqvetos isom mosamartleba an im organom kolegium organom sadats umralesobas sheadgenen mosamartle tsevrebi. Amitom rogor sheidzleba rom konferentsiis mier archul divanze meti legitimatsia kodes sabchos mier danishul inspektors. Amitom chve tu bividivat tsivilizatsiis gzit, kargi gzit bividivat. Ano evropuli sistema ara tkmaunda. Stor gzaze bividivat, bevri kargi dabiji gadaidga khelisuflebis khridan da ar aris sajiro tudats imis deklarireba abas tsudi arafeli ar moqveba. თეორიული შანსი არ უნდა დავტოვოთ იმისა, რომ გაცდა და შეიქმნას და სისტემაში გაჩენილი არის ამის გაცდა. ამიტომ ჩვენ და მეცადოთ ეს გაცდა შევკეთოთ. აი, ინსპექტორზე კიდე არ არის საუბარი, ეხლა გეტყვით რა ხდება კიდევ დავატებით. შემოდის დისციპლინაში ასევე ცვლილება, რომ თქვა ინსპექტორი რომ გამოიტანს გადაწყვეტილებას, 10 ხმაყი არ ჭირდებოდეს საბჭოსი, ჭირდებოდეს 8 ხმა. რატომ? 1 წლის წინ მივიღეთ კანონი და ითქვა რომ 10 ხმა არის საჭირო საკონსენსუსო. არა, 8 ხმა უფრო დაბლა დაწიეს. ანუ 8 ხმით შესაძლებელი იქნება მოსამართლის პასუხისგებაში მიცემა. ეხლა არის 10 ხმით შესაძლებელი. ანუ სტანდარტს დაბლა წევეთ. პლუს მაგას შევაქვს ცვლილება რომ ეხლა ფარულად უყრით კეთს. ამას ხო ღია დავდო, ხა ბერო დაიდახავს სხვა წევრები რომ საბჭოს დივანი წევს ხელს და თავმჯდომარე წევს ხელს, შეიძლება აბას ერთგვარი ზემოქმედების და ზეგავლენის მომენტი ქონდეს. რატომ კეთდება მაშინ? თეა წულკიანი იყო მინისტრი, რომელმაც თქვა ესეთი რაღაც, რომ მისთვის სასამართლო ხელისუფლება არის ყველაზე პრობლემატური, ის ყველაფერს გააკეთებს, იმისთვის შეიმუშავებს კანონებს და ასე შემდეგ. რატომ კეთდება თქვენი აზრით? ანუ თქვენ ეხა როგორც ლაპარაკობთ ბატონ ლევან, უკან მიდის სასამართლო სისტემა, ანუ თქვით რომ 2012 წელს წლამდე იყო რთული მდგომარეობა, იყო საკანონმდებლო ხარვეზები, იყო ასევე პასუხისმგებლობაც, ხშირ შემთხვევაში უპასუხისმგებლობაც ცალკეური პირების მხრიდან. შემდეგ 2012 წლის შემდეგ დაიწყო ამ ყველაფერმა დალაგება, რისი პირობაც ამ ხელისუფლებამ ისე რომ სასამართლო სისტემა იქნებოდა სრულად დამოუკიდებელი და ახლა ამბობთ რომ ახლა ამ კანონის შემოღების შემდეგ კიდევ უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩავარდება სასამართლო სისტემა. ანუ რაც იყო 2012 წლამდე, იმ თითქმის გაუტოლდება ეს ყველაფერი. საფრთხე შეიქმნება, რომ ვინღაცამ ამ კანონის გამოყენებით ბოროტად გამოიყენოს. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და სწორედ აი რა ვის ინტერესში შედის ეს ყველაფერი ამ კითხვაზე მინდა რომ გამცეთ პასუხი. შეგახსენებთ რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ლევან მურუსიძე. რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ლევან მურუსიძე. ბატონ ლევან, ჩვენ რეკლამამდე დავსვით შეკითხვა, ვის ინტერესში შედის ეს ყველაფერი? ანუ რომ მოვყევით ქრონოლოგიურად, 2012 წლამდე იყო ცუდი მდგომარეობა, 2012-ში დაიწყო გამოსწორება და ახლა ამ კანონს თუ მიიღებენ მოსამართლეების და ზოგადად სასამართლო სისტემა კიდევ უფრო შეიზღუდება. ვის ინტერესს ემსახურება? ვინ არის მთავარი ინიციატორი? ეს არის იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტი. იუსტიციის სამინისტრომ დაწერა ეს ყველაფერი?
მოგახსენებთ, რომ ისეც არ მინდა რომ თქვა რომ გავიგოთ ჯერ 2012 წლამდე, რაღაცა 2012 წლამდე ბევრი რამე გაკეთდა. კი, ანუ პრეტენზიები რაც იყო საზოგადოების ხრიდან და ძალიან ბევრი ძალიან კარგი დაბიჯები გადაიტანა. ეხლა რა შე არის საქმე? ზოგადად ჩვენ კონდა შეკრება 2 დღის უკან. მოსამართლეები შევიკრიბეთ და თავიანთი პოზიციები გამოთქვის მოსამართლეთა ნაწილმა, ამასთან დაკავშირებით. Შემდგომ იქ მოხდა ისეთი რაღაცა, რომ საბოლოო ჯამში იუსტიციის სამინისტროდან წესწრებოდა წარმოადგენელი და ესეთი რაღაც ითქვა, რომ საბოლოო ჯამში იუსტიციის სამინისტრო რასაც თვლის საჭიროდ, მაინც იმას გააკეთებს. რა თქმა უნდა, რასაც თვლის იუსტიციის სამინისტრო, აუცილებლად ის უნდა გააკეთოს კონსტიტუციის და კანონის ფარგლებში. Და დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად იმოქმედებენ კონსტიტუციის და კანონის ფარგლებში. Parlamentsაც აქ უფლებამოსილება მიიღოს ეს კანონი და კანონად გადააქციოს. Magram be fikrob sakitkhno da isva shemdegnari es ar ari marto an martsajulobis interesi arts justitsis samnistros arts parlamentis esen teli khalkhis da kveqnis interesi gasagebiat ai me ma interesebs tken ambobt rom es aris ukan nabijis gadatkma vin aris amis organizatori kho aris es justitsis samnistros momzadebuli kanon proekti tu es aris uzenais sasamartlos tamtsom justitsis samnistros momzadebuli kanon proekti aris is romelits ekheba rom თავჯომარეების გადარჩევ მოხდეს ერთიანად გარჩევა და შემდგომ არჩევნებით გზით მოხდეს მათი ხელახალი დანიშვნა რაც შეეხება ამ კანონში უკვე ინსპექტორის შემოტანას და შესაბამისად განსახორციელებულ ცვლილებებს აღნიშნული კუთხით ეს არის უკვე ქალბატონ ნინოს ინიციატივა რომელიც თვლის რომ იმ კანონში რომელიც შეაქვს იუსტიციის სამინისტროს პარლამენტში ეს ისიც უნდა იყოს გათვალისწინებული და ესეც უნდა გახდეს იმ კანონის ნაწილი. ნინო გენეტაძე საკმაოდ გამოცდილი იურისტი იყო, მოსამართლე იყო. მოვიდა დაპირებებით, რომ სასამართლო სისტემა კიდევ უფრო ჯანსაღი გახდებოდა და დემოკრატიული. ანუ რატომ გქავს მაშინ ესეთ ნაბიჯს, როდესაც მოსამართლეები ეუბნებიან, თქვენ ეუბნებით ამ შემთხვევაში კონფერენციაზე გაკეთდა საკმაოდ მწვავე და ხმამაღალი განცხადება, ანუ ვერ აანალიზებს ნინო გენეტაძე ამ ყველაფერს, თუ მიზანმიმართულად აკეთებს იმისთვის, რომ შეასუსტოს ამ შემთხვევაში იუსტიცია ის უმაღლესი საბჭოს დივნის ფუნქციები. აქ მე მგონი საუბარი არ უნდა იყოს, რომ თქვა კონკრეტულად ვინმე თუ ვინმე თქვა ჩემი კონკრეტული საწინააღმდეგო და ამის აზრიც არის გაჩენილი, რომ თქვა თქვენ იყავით მოსამართლე, რომელიც დისციპლინურ გადაცდომისთვის ნინო გენეტაძე ჩამოაშორა სისტემას. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ქალბატონ ნინოსაც განცხადებული და მე სხვადასწურებ, რომ ამ იმ შემთხვევაში რაც ეხება ამ საქმეში რაც ეხება სასამართლოს დამოუკიდებლობას და მართლმსაჯულების გაძლიერებას, აქ ყოველგვარი პიროვნული კვერცხი უნდა გადაიდოს და მხოლოდ საქმის გარშემო უნდა გავერთიანდეს. საქმეა ბატონ ლევან, ეს ყველაფერი თქვენ ამბობთ, რომ თქვენთვის არის ძალიან პრიორიტეტული. მაშინ რატომ დგავს უკან ნაბიჯს, როგორც თქვენ ამბობთ, ანუ მე არაფერს არ ვამბობ, თქვენ ამბობთ, რომ უკან ნაბიჯის გადადგმა იმ შემთხვევაში თუ ამ ფორმით მიიღებს პარლამენტი ამ კანონს. მე ჩემი აზრს, ჩემს აზრს. თქვენი აზრი მაინტერესებს. მე არ ვიცი, შეიძლება ქალბატონ ნინოს რო კითხოთ და აცხადებს, რომ ეს არის მისთვის პროგრესული ნაბიჯი. მე ვთვლი და არიან ძალიან ბევრი კატეგორია სასამართლოში მოსამართლეების, რომლებიც ვთვლიან, რომ ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი. რადგანაც ქალბატონ ნინო არის თავმჯდომარე და მე ვარ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივანი, ჩემს მოვალეობად პირველ რიგში მიმაჩნია, რომ ჩვენ უნდა გამოვხატოთ სასამართლო კორპუსის ინტერესები. ეს არის ჩვენი მოვალეობა. დირექტორი სასამართლოში არ არის, ეს არ არის სამინისტრო. რო თქვათ, მინისტრს რაღაც გარკვეული პოზიცია ჰქონდეს. აქ არის საუბარი, რომ თავმჯდომარემ და დივანმა უნდა გამოხატოს დამოუკიდებელი მოსამართლეების რაც აქვთ მათ პოზიცია, იმის დამცველები უნდა იყოს. შეიძლება ქალბატონ ნინოს ჰქონდეს ერთი პოზიცია, შეიძლება ჰქონდეს მე მეორე პოზიცია. ამიტომ ვიძახი, მოვიწიოთ მთლიანი კონფერენცია. შესაბამისად, ვკითხოთ ყველა მოსამართლეს, რას ფიქრობენ აღნიშნულ ცვლილებებთან დაკავშირებით და რა ცვლილებებზეც იტყვიან მოსამართლეები, რომ ეს მათთვის არის მიღებული თუ მიუღებელი, მეც და ქალბატონ ნინოც უნდა გავაერთიანოს ძალები და დავდგეთ ამ პოზიციაზე. ითვალისწინებს კანონმდებლობაში და განწესი რამე ითვალისწინებს აი ამ ფორმატში შეხვედრას, რომ მთელი მოსამართლე და კორპუსი შეიძლება რომ მოსამართლე კონფერენცია იქნეს მოწვეული ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც ეხება თქვა სასამართლოში. ამით ხა შეიძლება იუსტიციის სამინისტროს პოზიცია ვერ შევაჩეროთ და პარლამენტის, მაგრამ ჩვენი ვალდებულება იქნება გამოხატოთ ჩვენი პოზიცია. აი მე პირდაპირ გეტყვით, აი ადვოკატთა ასოციაციამ ბატონი ზაზა ხატიაშვილის ხელმძღვანელობით, როდესაც კანონში უნდა შესულიყო ცვლილება, გამოვიდა ხა პარლამენტის წინაშე ჩვენ აქციას, რომ მოაწყოთ მოსამართლეები ვართ, მაგრამ გავაშუქებდით ხათაშორის მაგ აქციას. ეს გამოხატეს და თავრობა მიიღო გადაწყვეტილება და აღნიშნულ კანონზე შეაჩერეთ. ამიტომ ჩვენ ვართ სასამართლო ხელისუფლება, ხო? აი რეალურად ჩვენ ხო ადვოკატებს ძალიან დიდი პატივსაცემი, მაგრამ ადვოკატები ხო არის, ჩვენ ვართ სასამართლო ხელისუფლება და შესაბამისად თუ სასამართლო ხელისუფლებაში არის ის აზრი, რომ და თვლის საფრთხედ მიიჩნევს მოსამართლეთა უმრავლესობა, რომ ამ ცვლილებამ შეიძლება გამო მის დამოუკიდებლობაზე და იმაზე გავლენა მოახდინოს,
შესაბამისად ხო უნდა იქნეს ეს გათვალისწინებული და აი ამიტომ ვიძახი რომ თუ ჩვენ ვიძახით რომ რეალურად იქ ვინც ვიყავით შეკრებილი არისო უმრავლესობა მოსამართლების და სხვა მოსამართლებს სხვა აზრი აქვს ამის გადაჭრის გზა არსებობს რომ მოვიწვიოთ ყველა მოსამართლე მოვაწვიოთ კონფერენცია განვიხილოთ აღნიშნული ცვლილებები და ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ჩვენი პოზიცია გქონდეს ქაბატონი ეთანხმებოდეს ინსპექტორის შემოღებას მეარა მაგრამ პოზიცია უნდა დავაფიქსიროთ სისტემის და სისტემას მოვაგეთ ყველში. ნინო გენეტაძემ როგორ ახსნა იმ თქვენი საკმაოდ მწვავე გამოსვლის შემდეგ აი რა ახსნა მოუწევნა რატომ გადაწყვიტა ამ თქვა ესეთი რაღაც რომ ორი წლის განმავლობაში რაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივანი ვარ მე ანუ რეალურად ახალი საბჭო რაც შეიქმნა რეალურად არც ერთი მოსამართლე არ მიცემულა დისციპლინურ პასუხისგებაში. ამაზე საუბარია. ან თქვენ კომპეტენცია დააყენა? არა, არა, აქ თქვა რომ არ არის ეფექტური სადისციპლინო სამართალ წარმოება. თქვენ ხართ, თქვენ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი. ან თქვენ ვერ ასრულებთ ფუნქციას. არ ხო მე და გასაგებია ხომ და ამიტომ არ მინდა პიროვნულზე არ ვარ პიროვნულზე. არა, პიროვნულზე არც მე არ საუბრობ, ხო არ არის და არის. ინსპექტორის შემოღებით აი ამიტომ არის ეჭვი რომ აი ზუსტად მარტო ინსპექტორის შემოღების გარდა არის რომ ცვლილებაში აქვს რომ 10 ხმა რომელიც არის მე აუცილებელი რომ პასუხისგებაში დაიწყოს ისა ჩამოყავთ 8 ხმაზე შემოვაგდ რეაგენტის 9 და შესაბამისად ყოველ შეხვედრაზე ლაპარაკი მიდის რომ დისციპლინური ამიტომ ეს იწვევს განსთარჩდება რომ რაღაცა აპირებენ და ამასთან მიმართებაში კიდევ შემოდის კანონი როდესაც მოსამართავჯომარების მოშორება უნდა მოხდეს და ეს ერთიანობაში და კომპლექსურად სასამართლო სისტემაში იწვევს შეშფოთებას. ბატონ ლევან, ამ კითხვა დამება და ესეთი არჩევნების შემდეგაც თქვენ გაიხსენეთ ვარდების რევოლუციის შემდეგ რა მოხდა სასამართლო სისტემაში, ბევრი საუბრობდა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომ ის მოსამართლეების ახალებს და გვარებს ასახელებდნენ, სიებს აქვეყნებდნენ, რომ ამ მოსამართლეებს არ აქვთ არანაირი უფლება, მორალური უფლება გამოიტანონ განაჩენი, აწარმოონ საქმეები და ასე შემდეგ. და ისინი ითხოვდნენ, რომ დატონ მათ თანამდებობები, მოხდეს ცვლილებები. შესაძლოა ეს ყველაფერი იმისთვის არის შემოღებული, რომ უკვე კანონიერი გზით, არა ისე როგორც დაუშვათ რევოლუციის შემდეგ მოხდა ვარდების რევოლუციის შემდეგ, რომ ერთი ხელის მოსმით ყველა გაუშვეს სახლში. უბრალოდ კანონმა მისცეს საშუალება დისციპლინურ გადაცდომა, უხეში დარღვევა რომელიღაც კანონის მოსამართლეს და ეს არ მოხდეს მასშტაბურად თითოეული მოსამართლის თანამდებობიდან გათავისუფლება, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების შეჩერება. ეს არის, მე ამას უპასუხებ შემდეგ ნაირად. რომც განვაცხადოთ და ვიძახოთ რომ თქვა ამისი საშიშროება არ არსებობს. ჯერ ამის განცდა არსებობს სისტემაში, რომ იგივე ხდება. ანუ ეს 2-3 წელი უნდა იყოს სტაბილურობის განცდა. ანუ თავიდან იყო შიში, ლოგიკა განმეორდება და შემდგომ ხელისუფლებამ გადადგა გარკვეული ნაბიჯები და გაჩნდა სტაბილურობის შეძლება და ეხლა ისევ ამ ცვლილებებით დაძაბულობა იქნება სისტემაში. თეორიული შესაძლებლობაც არ უნდა დავტოვოთ. განხორციელება არ განხორციელება ამაზე კი არის საუბარი თეორიული შესაძლებლობა წარმოიქმნება დატოვებული რომ თქვენ გიჩნდებათ ის ეჭვი რა კითხვაც მეტავსვი რა თქმა უნდა მეც მიჩნევა მიუხედავად იმისა რომ ეს კანონი მე არ მიხება და მე გითხარით რომ ვადაც მეწურება 11 თვეში რადგანაც სასამართლო სისტემაში გაჩნდა ეს ეჭვი და ეს შიში შესაბამისად არ არის საჭიროება ამ კანონის მიღების ანუ ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი რომელიც არ წარადგენს იმ დეკლარირებულ პოლიტიკას და იმ რეალურად განხორციელებულ პოლიტიკას რასაც ეს ხელისუფლება ახორცლებს სასამართლო მიმართებაში. ბატონ ლევან, ამ შემთხვევაში თქვენ ამბობთ, რომ აი შიში, საფრთხე და ასე შემდეგ. და მოსამართლეებს აქვთ განცდა იმის, რომ არასტაბილურობის განცდა აქვთ ალბათ თითოეულ მათგანს. თუმცა ხშირ შემთხვევაში საკმაოდ არგუმენტირებული კრიტიკაც იყო ამა თუ იმ მოსამართლის მიმართ, რომელთაც ამრალებენ და ეუბნებიან, რომ აქვთ არასწორი განაჩენი გამოტანილი, აქვთ პოლიტიკური დაკვეთა. ერთეული შემთხვევები იქნება თუ ათეული, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ყოველ შემთხვევაში ამ სისტემაში იყო მსგავსი შემთხვევები, თქვენ ალბათ ჩემზე კარგად ეს ყველაფერი. მაშინ იმ მოსამართლეების პასუხისმგებლობის საკითხი როგორ უნდა დადგეს? ან თქვენ როდესაც ამ თანამდებობაზე მუშაობთ, რატომ არ გამოიძიეთ მაშინ? შესაძლოა ეს პრეტენზია აქვს ქალბატონ ნინოს თქვენთან, რომ აი რატომ არ გამოიძიეთ კონკრეტული მოსამართლეების საქმეები, გადაცდომა დისციპლინური? გამოიტანა ის ხომ არის ადამიანი მოსამართლე, რომელსაც გამოაქვს განაჩენი და ადამიანის ბეწყვიტავს ფაქტიურად. ანუ შეცდომა მისთვის უნდა იყოს უპატიებელი. აღნიშნულ კითხვაზე მექნება ეს პასუხი. ესეც კარგი კითხვა არის. ამას ამის გამოსწორებას აბსოლუტურად არ ჭირდება ინსპექტორის შემოღება. რატომ არ გამოასწორეთ თქვა? არა, არა, გასაგებია არ გამოასწორეთ. 10 ხმა იყო საჭირო რომ მიგვიღო რომ დისციპლინურ პასუხისმგებლობაში ეს 10 ხმის მიღება თქვა რომ ვერ მოხერხდა დაუშვათ, ხო? ქალბატონინო არის თავმჯდომარე. შესაბამისად, მე მინდა ვთქვა რომ დავიწყოთ ქალბატონინოს თავმჯდომარეობით საჭიროების განხილვა. შესაბამისად, საბჭომ განვიხილოთ თითოეული საკითხი დაწვრილებით ქალბატონინოს მონაწილეობით. შეგვხვდათ პრაქტიკა. და შესაბამისად საზოგადოებასაც გაუჩნდეს რომ მოსამართლე არის ანგარიშვალდებული სასამართლოს წინაშე.
შეგვიბოთ მთელი სასამართლო და თქვათ რომ მოსამართლეს რა შემთხვევაში დაეკისრება პასუხისგებლობა, ანუ რა გადაცდომა უნდა ჩაიდინოს მოსამართლემ, რომ სავარაუდო საბჭომ იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ ის მიეცეს დისციპლინურ პასუხისგებაში. ამას ინსპექტორის შემოღება კი არ ჭირდება. ვიღაცა გარეშე პირმა რომ დაიბაროს მოსამართლე აღმართებელი. დაწერილი არ ყველაფერი. ამას ჭირდება კანონი კარგია. რაღაცები რაც არის ხა იუსტიციამისტოში აქ დისციპლინურში რაღაც გარკვეული ცვლილება და ისიც შეიძლება პროგრესული იყოს. ინსპექტორის გარდა და კიდევ არის ერთი ორი საკითხი რა ხმაზე რომ ჩამოდის. არის ბევრი რაღაცა იხვეწება. მოდი ჩვენ ავხნათ რომ კანონი რო არის კარგი, კანონი დახვეწოთ. კარგი და მუშაობა გავაუმჯობესოთ, თუ რამე ხარვეზები და გამოასწორო და იმის გამო რომ რაღაცა პრეტენზია გვაქვს, ნუ გავაკეთეთ ის რომ კანონი შეცვალოთ დრაკონული წესები. ხომ არსებობს რეგულაცია, რა ითვლება დისციპლინურ გადაცდომას? დღემდე რითიც მუშაობთ? აი გეტყვით მაგალითად, მოსამართლის კადრი ითვლებოდა კანონის უხეში დარღვევა. კანონის უხეში დარღვევა ნიშნავდა რომ მოსამართლე თქვა გადაწყვეტილების მიღების დროს რაღაც კანონს დაარღვევდა და შესაბამისად დისციპლინურ პასუხისგებლობაში მიეცემოდა. ეხლა ეს არ არის დისციპლინურ პასუხისგებლობის საფუძველი. ანუ კანონის ანუ სასამართლომ გამოიტანა უკანონო გადაწყვეტილება დისციპლინურ პასუხისგებლობაში კანონის თანახმად ვერ მის. არის არაჯეროვანი შესრულება. არაჯეროვანი შესრულება რას ნიშნავს? თქვა მოსამართლე საქმე უნდა განეხილა ორ თვეში, განეხილა ხუთ თვეში. და რა ემუქრება ამას? ანუ აქ საუბარი არის იმაზე რომ უნდა გადაწყვეტოს საბჭომ ამ მოსამართლეს თქვა მისცეს თქვა გარფრთხილება შენიშვნა საყვედური მკაცრი საყვედური და გაათავისუფლოს თანამდებობიდან. თუ მისცეს სარეკომენდაციო ბარათი და უთხოს რომ გაითვალისწინე თქვა მომავალში რომ ესე დარღვევა არ განხორციელდეს. ეხლა როდესაც ჩვენთან შემოდიოდა აღნიშნული საჩივრები, ვითვალისწინებთ იმას რომ ერთ მოსამართლეს აქვს 200-300 საქმე, არ აქვს ხომის დარბაზი და შესაბამისად ობიექტურად ვერ შეიძლება და განეხილა აღნიშნული საქმე რაღაც გარკვეულ დონეზე. ბადებზე ხომ არ არის ბატონულება, მხოლოდ საუბარი. საკმაოდ მძიმე ბრალდებები იყო მოსამართლეთა მიმართ. აი სწორედ მაგ ბრალდებებზე აქვს ქალბატონ ნინოს ალბათ. ბრალდებები თუ იყო მოსამართლეთა მიმართ, ბრალდებები იყო რომ გამოიტანა უკანონო გადაწყვეტილება. უკანონო გადაწყვეტილებას დისციპლინურ პასუხისგებლობაში ვერ მიცემთ. თუ ეს უკანონო გადაწყვეტილება გამოწოლიყო ქთამის აღებით, ან სპეციალურად თქვა ზეტოლის შედეგად და ასე შემდეგ, ეს არის უკვე პროკურატურის გამოსაცდელი. რაც შეეხება დისციპლინურზე, დისციპლინურზე კანონის თანახმად მოქალაქემა რო თქვა, რომ მოსამართლე მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, ამაზე დისციპლინურ პასუხისგებლობას ვერ დავაკისრებთ, იმიტომ ეს გვეკრძალება კანონით. კი ბატონო, ან მე წარმატებებს გისურვებთ ამ კანონის, როგორც თქვენ ამბობთ, ფაქტორები პარალელი გავლეთ ადვოკატების კანონთან დაკავშირებით, საკმაოდ აქტიური პროცესთან დაკავშირებით. ადვოკატთა ასოციაცია შეღავათი გაუწია და შესაბამისად ჩვენ ხო სასამართლო ხელისუფლება ვართ რეალურად. მე ვცდილობ ესეთი რაღაცა ხო და რომ მოისმინო თქვა ჩვენი პოზიცია, რეალურად სასამართლოს პოზიცია. და ეს ხომ არ არის მარტო ჩვენი საქმე, ეს ხომ არ არის მარტო ხელისუფლების საქმე. ზუსტად ესეთი პოზიცია ქონდა საზახათიაშვილსაც, რომ უკამდგათ ნაბიჯს და არაწინ. და მე ახლა მინდა გკითხოთ, ახალგაზრდა ადვოკატები აცხადებენ ეს რაღაცას, რომ საერთო სასამართლოების სისტემაში ხუთი მოსამართლის საქმიანობას 10-წლიანი ვადის გასვლის მიუხედავად აგრძელებენ მუშაობას. ანუ დარღვევაზე მიუთითებენ ამ შემთხვევაში. და საკმაოდ ვრცელი განცხადება აქვს ახალგაზრდა ადვოკატებს ამასთან დაკავშირებით გავრცელებული. არის თუ არა ასეთი ფაქტები და თუ არის, მაშინ რატო? არის. და აგიხსნით რატო? კანონი საერთო სასამართლოს შესახებ გვეუბნება ეს რაღაცას. რომ მოსამართლეს, რომელსაც ამოეწურა 10-წლიანი ვადა, საბჭოს გადაწყვეტილებით მას გაუგრძელდება უფლება მოსილება მანამდე, სანამ არ ამოწურავს იმ საქმეს, რომელიც დაწყებული აქვს. შესაბამისად ამ გადაწყვეტილებას არ ღებულობს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივანი. ამ გადაწყვეტილებას ღებულობს მთელი საბჭო და იუსტიციის საბჭოს დივანის როგორც ერთი წევრი აძლევს ამას ხმას. თუ იმ ბრძანებაზე ვადის გაგრძელებაზე ჩემი ხელმოწერა არის, ეს იმას ნიშნავს, იმას კი არ ნიშნავს, რომ მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, უბრალოდ საბჭოს გადაწყვეტილებას ვაფორმებ მე. ანუ საბჭო მოქმედებდა კანონის ფარგლებში. უბრალოდ ეხავ ფიქრობ ჩვენ რომ რადგანაც ეს საქმე მოსამართლებს გაეწელათ და შესაბამისად 10-წლიანი ვადა გაგრძელდა 11 და 12 წელი, საკანონმდებლო ცვლილება ჭირდება, რომელიც ამას დაარეგულირებს და თქვათ დაუშვათ იტყვის რომ მოსამართლეს ვადა გაუგრძელდეს სხვა საქმის დასრულებამდე, არა არომეტეს 3 თვისა. დღეს არ არის, სწორედ ეს მინდა გითხოთ. დღეს არ არის და ხშირ შემთხვევაში ადვოკატების მხრიდან მე არაერთხელ მსმენია რომ ის ადამიანები, რომლებსაც გაუვიდა 10-წლიანი ვადა სპეციალურად ახანგრძლივებენ დროში სასამართლო პროცესებს, ძალიან ბევრი წინამოსამზადებელი სხდომები იმართება და ხდება პროცესის გაწელვა დროში, ესე რომ ვთქვა. საბჭოშიც ჰქონდა საუბარი, საბჭოშიც ჰქონდა საუბარი, უბრალოდ მე რავინდა ვთქვა რომ თუ ვინმე არაფერი ინსტრუმენტი არ გაქვთ რომ ამაზე ერთი რეაგირება მოახდინოს. დისციპლინური ვთქვა ვინმე თუ შემოიტანს ადვოკატი ამაზე და გაჭიანურებაზე, ეს უნდა იყოს შესწავლილი. შემდგომ აი კანონით როგორ არის
Sapcio tu cât tu gada să sădisplo colegia, și bădu gadi chilos, pentru că bide sădisplo palatăși. E sălis hangzliu proces, pentru că esieri do sapcio brăgat gada să scotem abigos, candidit. Aris am urmăgând schade, peșe modan. Araris, cel jocul Uvadu da nișto asta dacă au șirea pitați mi-a chitat mosamartele abis. Las micrut. Rogori e tu în poziție. Ce în poziție aris? Tadebiti? Stabilul bizantin s-a gămuit sau da auzile blat? Ce în poziție aris? Ești cu camusat cel sănțel, camusat cel vadaze? Oda ce în iar copti damu kide buleba? Ficrul tău cu Constituția și Kitzeri, iar ușa de lebeli, cum ar pacti urat, și ușa de lebeli, bacul, și ușa de acție, da, ușa de lebeli, cum ar fi romelit, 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 cum ar fi ai am și emoții, am gaulele, am oahtin, am spat cadat cu tine. Ca să prebuli spre poziție. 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 Democratul obișnuit cu omul peste biscuit, rana, bijebi, cadet, ca cote, cubloșul, mă dat cu rogura pasept, am denat cargi, am tanam de bopaze, cubloșul. Be rogura pasept, probnat, am da, șeți nume pe kiro, magram, zalian, pe rita de biti ranac boht. Ai mi-e daru, cultura la parco, sajne, dau, scade, sajne, de bovet. Tundat smartul infrastructura, arali, sak sau bari. Tot acari sau bari, tot stacan într-o bază, tot pe ric, namușeuari, tot parlamentar, etat, tot la țara, carcoului, la țara, muhtari. Asta e, ai, mie, mina, ca scon, mie, ca necene, bine, am de la țară, dar ca gicul de tuzene, se asamar tot, se odhuz la tine, înțelegi, și tot este, da, hore, ti scadați cu tine, bata, tot, uado, ca mișul, lepsa, cu de gamodiu, ca i se puțel, se romele, se miure, guze, la țara, e țara, da, izgada, ca zul, o pastida, miure, guze, pastida, e țara, la țara, nu, i se tira, ca ne voda, i se ti, au gausat, li se pirobe, bine, corupție, am, am, curaș, italian, de diroli, itamașa, da, și să vam se check, da, e la baza, tot, ai, am, atit, li zgamolo, bașiro. Infrastructura, s-a samat cu tavari zilita de corupție, zgareșe, rom echla aris, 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 rom echla asta e arico tehnica de șeitane, sunt helita aruța, sunt regați, sunt regați, sunt mijloabna, magram. Tavari kit hoiro, cobulașul, sunt mimartom, politicuri se colaiho. Rumeliu promnișnolovani. Ketuit. Helisuple, scoltuiz actul tu nepa. O să samul zboh, nu zic avlina. Iho periodul de sunt America și Erdogan, state, și danașaul, organizațiile danașaul, sunt samparus, hemzvanul, nici nadam o samarlus. E la America s-a gândit, că devine samarlus. I cați cum ne-am pati os nebi, romlevi ți buzon nebi, îți trebuie tot atât trimte. Amitom is David Jebi, romlevi cota culbaș da, ar imo samatleps cu arga de Edgat, ehla argu ihtev da is baza, romlevi ehla guac. Amitom ca trends arsus pati unda ocet, dar să da de bitu da ca da mo virot, ca să critique beli, dar ți cu ăsta ca nu va sorot. Ai să are chemi poziție. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, წარმატებებს გისურვებთ. Იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ლევან მურუსიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ცხრათ ვეხართ, თუ არ ვწდები ამ თანამდებობაზე კიდევ ხო? თუ 11 და იმედია ამ 11 თვის შემდეგ კიდევ ერთხელ გვეწევი და უკვე ვისაუბრებთ გვენეტაძესთან დაკავშირებით კონკრეტულად რა გააკეთა კარგი და რა არა, იმიტომ რომ ცხრათ ეს საკმაოდ დიდი ხაზი გაუსვა. არა, სასამართლო სისტემისთვის გულისხმობ. არა, პირველად. სისტემისთვის იყოს თავარი. კი ბატონო, მე სასამართლო სისტემას გულისხმობ, იმიტომ რომ გვენეტაძე განსაზღვრავს ამ ყველაფერს, თორე პერსონიფიცირება ამ შემთხვევაში ჩემი მხრიდან არ ხდება. პირდაპირ ეთერში იყო გადაცემა კანონი, ჩვენ დაუბრუნდებით მომავალ ოთხშაბათს, სხვა თემით და სხვა სტუმართან ერთად დიდი მადლობა რომ გვისმენდით.
თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13:00-სა და 10:00-ზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.